რა უნდა მოქცე ბიჭო, მთელი დღე ვფიქრობ ვის რა წავართვა, მაგის დედა მოვ. ეს არის გიჟი, აი. შენ კიდე ითამაშე, სუპერ კაცი კაროჩე, არ ვიცი. რა მეფული მომეცი ბიჭო. უარლა გამიტრაკა ამან რა რა ტათილა არის დამანებე თავი. ეს რა არის, ჯუაჭკაზე მიშვებ თუ რა არის ხა? ჩემა რაც ამაგ იმას გაძლევ. წადი ან ჩარიცხე არ დაატრიალე რამე ამოაგდე იქნებ მოიგო რამე ბიჭო. მე გასწავლოთ ყველა. არ ითამაშოთ მეგობრებო. არასდროს. თუ გინდა რომ იყო ნამდვილი ვაჟკაცი არ ითამაშო. არასდროს. ეგ არის, რა ვიცი, აი, დააწვებით, ერთი თითის დაჭერით იწყება ყველაფერი. შეეშვით, მოიშორე მაგის დედაც, კაროჩე. მაგით გამდიდრებული და ბედნიერი კაცი არ მინახავს. თავს ნუ დაიღუპავთ, არასდროს არ ითამაშოთ. Let's go. ყველაფერი მაგის დედა მოხვდა. შენ კიდე ნონა ხარ გაფრინდაშვილი, ითამაშე ეს დედა მოხვდა. მაინცაც ძმაო ფიქრობ რა. ნონა ხარ გაფრინდაშვილი. ბიჭო, თქვენი ძმაკაცი როდის ჩამოდი? ხვალ. ხვალ. მერე 12 წელია კაცი არ გინახიათ, ეგრე ხელცარიელი ხვდებით ბიჭო? და რითი დახვდეთ ქლადოძია, ჰა? რა თავს იყლევთ ბიჭო, რა რითი უნდა რა გინდა რა. როგორ აკაჩავე? რა და ჩაყარეთ რამე არა გაქვთ? დამიმატე 50 ლარი და მე ჩავ. ბარიგა ხარ შენი დედამოყვა. გაქვს 50 ლარი ბიჭო, რა 50 მაგარი კაცია. ერთი საქმე ფული თუ არ მოგეცით არ უნდა აი მომაწერო. ბიჭო რა ქტის მე მაქვს რაღაცა რა. პროსტა ჯოინთი გაქვთ რო გავახვიო? რა ჯოინთი არა სირი ეხლა ნახე რა ძმაო. მოდი ძმაკაც. მეორე წესი მეგობრებო, არ ვეწევით. ჯამრ ცხოვრებას არაფერი არ ჯობია, მოწევის დედაც კაროჩე. მე მეძახი ლადო.